პირველი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო სიაში არსებულ სერიოზულ ხარვეზებზე უკვე ამერიკელი ექსპერტები საუბრობენ. ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია ღია დემოკრატიის კომიტეტის სპეციალურმა მრჩეველმა დღეს მედიისთვის სპეციალური განცხადება გააკეთა. ტერი ბენჰემმა ის დოკუმენტური მასალა წარმოადგინა, რომელთაც დასტურდება, რომ თბილისის რამდენიმე მისამართზე, სადაც სახლები დანგრეულია, ათეულობით ამომრჩეველია რეგისტრირებული. Some of the complaints. There are serious concerns about. შეშფოთებას გამოთქვამ ორ საკითხთან დაკავშირებით. პირველი ის, რომ არსებობს სერიოზული პრობლემა საარჩევნო სიასთან მიმართებაში. CESCO-ს მიერ გამოქვეყნებულ ძველ ფაილში ვიპოვეთ არაზუსტი რეგისტრაციის მონაცემები. არ გვაქვს ინფორმაცია, მეორდება თუ არა ახალ სიაში ეს ხარვეზები, რადგან მის შესამოწმებლად ძალიან მცირე დროა. ტერი ბენჰემმა პრესკონფერენციაზე თბილისში არსებული იმ სახლების ფოტოები წარმოადგინა, სადაც ამომრჩეველთა კონკრეტული რაოდენობაა რეგისტრირებული. როგორც ხედავთ, ამ პოსტერზე მიტოვებული სახლია. პრობლემა იმაშია, რომ ამ ადგილას 46 ამომრჩეველია დარეგისტრირებული. აქ კი 42 ამომრჩეველი ფიქსირდება. ამ ცარიელ ადგილას პოსტერზე კი 8 ამომრჩეველია დარეგისტრირებული. მეცხრე არხი ყველა წარმოდგენილ მისამართზე იმყოფებოდა. დადიანის ქუჩის 22 ნომერთან მცხოვრებთა თქმით, აღნიშნულ მისამართზე რამდენიმე წლის წინ 16 ოჯახი ცხოვრობდა. თუმცა ტერიტორია დღეს ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილის საკუთრებაა. ეს არის დადიანის 22. ორი წელი არავინარ ცხოვრობს. 16 ოჯახი გაიყვანეს. აუშენეზე გაიყვანეს იმ ვაკეში ცხოვრობენ. ეს კი ბარნოვის 84 ნომერია, სადაც 8 რეგისტრირებული ამომრჩეველი უნდა ცხოვრობდეს. სიების გადამოწმების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაცეტაძის მტკიცებით, კომისიისთვის პრობლემა იყო ამომრჩეველთა კონკრეტულ მისამართზე მოძებნა. ჩვენ საერთო რაოდენობის 5.3% ვთქვით, რომ ჩვენთვის ვერ გადამოწმდა, კონტაქტი ვერ დამყარდა მისამართის ვერ მოძებნის გამო. ამერიკელი ექსპერტის განცხადებებთან დაკავშირებით შეკითხვის მოსმენა არის ურვეს საპარლამენტო უმრავლესობაში. ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე აცხადებს, რომ საარჩევნო სიაში ბევრი ხარვეზია, რადგან სიების დაზუსტების კომისიამ მათი დაზუსტება ვერ შეძლო. კაცეტაძის კომისიის სიები არ არის წესრიგში და ძალიან შორს არის რეალობისგან. საეჭოა ის რაოდენობაც ამომრჩევლის, რომელსაც ისინი აფიქსირებენ, და კიდევ ბევრი სხვა რამ. სიების გადამოწმების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის ინფორმაციით, საერთო საარჩევნო სიაში დაუზუსტებელ მისამართზე 166000 ამომრჩეველია რეგისტრირებული.